Ministrma გიორგი Gakhariam თავდაცვის ministri Irakli Gharibashvilitan Shinaga Sakmeta ministr Vakhtang Gomelaurtan სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროს გრიგოლ ლილუაშვილთან და ვეტერანების სახმეთა სახელმწიფო სამსახურის დირექტორთან ერთად ვლადიმერ სანიკიძის სახელობის ომისა და თავდაცვის ძალების ვეტერანთა განახლებული ჰოსპიტალი დაათვალიერა. Თანამედროვე სტანდარტებისა და უახლესი აპარატურით აღჭურვილი ჰოსპიტალი, რომელიც მოიცავს ამბულატორიულ და სამკურნალო დიაგნოსტიკურ ცენტრს, დღის სტაციონარით ვეტერანებს ამიერიდან ახალ მისამართზე სპირიდონ კედიას 7 ნომერში უსასყიდლოდ მოემსახურება. Პრემიერ-მინისტრმა აღნიშნა, რომ ვეტერანებზე ზრუნვა და მათი შესაბამისი სამედიცინო მომსახურებით უზრუნველყოფა სახელმწიფოს მოვალეობა. Ეს არის პირველი ეტაპი, ის რაც ვეტერანების ჯანმრთელობას ეხება, რადგანაც მეორე ეტაპში დაგეგმილი გვაქვს ჩვენ მრავალპროფილიანი ჰოსპიტალის აშენება და მესამე ეტაპი იქნება საქართველოს სხვადასხვა რეგიონში სარეაბილიტაციო ცენტრების გაკეთება. ძველი შენობიდან, რომლის რეაბილიტაციას არ ექვემდებარებოდა, გამოგვიყო თავდაცვის სამინისტრომ შენობა სამკურნალო დიაგნოსტიკური ცენტრისთვის და პირველ ეტაპზე გაკეთდა ომის ვეტერანთა ჰოსპიტალის ამბულატორიული ნაწილი, ანუ პოლიკლინიკა, სამკურნალო დიაგნოსტიკური ცენტრი, რომელიც უსასყიდლოდ მოემსახურება ვეტერანებს.